ჩემს უნივერსიტეტში ამერიკაში იყო ინტერვიუ ერთ ქალბატონთან, რომელიც მუშაობდა ბისკვიტები, აი ნამცხვრების ბისკვიტები რო არის, ხო ისეთ ამის ქარხანაში. Და ინტერვიუ ამ ქალბატონთან, ნამდვილი ამბავია. Გამარჯობა, თქვენი სახელია ესა და ეს. Სად მუშაობთ? Მე ვმუშაობ აი ბისკვიტებს რო აკეთებს ეს ქარხანა აქ. Და რას აკეთებთ? Იცით რას ვაკეთებ? Აი ბისკვიტები რო მოდის ეს conveyor belt-ი რო არის რაღაცა იმაზე, მოდის ეს ბისკვიტები და მე აქ დგავარ და ამ ბისკვიტებს ვიღებ და ვაწყობ ყუთებში. Მართლა? Და მოგწონთ თქვენი სამსახური? Დიახ, ძალიან მომწონს ჩემი სამსახური, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს აქ მეგობრული ატმოსფერო. Ჩვენ რაღაც ოჯახივით ვართ, სამსახურის მერეც ჩვენ არ ვიშლებით, ვიკრიბებით ხოლმე სადღაც, კაფეში მივდივართ, ბევრს ვიცინით და ასე შემდეგ. ერთ სიტყვით, მისი მოტივაცია არის რა, ესეთი ოჯახური ატმოსფერო სამსახურში. Და რამდენი წელია აქ მუშაობთ? 15 წელია. Ხომ არ ფიქრობთ, რომ ესე იგი ბისკვიტების აღება და ყუთებში ჩადება 15 წლის განმავლობაში ცოტა მოსაწყენია? Ara, rasa mbob, khanda khan, sva peris biskuitebi modis. Anu, ragatsa tetri biskuitebi ro modioda beori, utseb qavis peri ro tsamovito da ragat. Mara, mtavari mesidji ak am istoriashi aris, rom am kalbatonis motivatsia ra aris. Ojakhuri atmosfero, megobruli garemo, tavistavat sheizleba igos am kalbatonis motivatsia.